ახალი საქართველოს ლიდერი გიორგი ვაშაძე ბიძინა ივანიშვილის მიერ წყალტუბოს განვითარების პროექტის განხორციელებაზე განაცხადს ქართული ოცნების თავმჯდომარის მხრიდან მორიგ წინა საარჩევნო სატყუარას უწოდებს და ამბობს, რომ საზოგადოება ამაზე არ უნდა წამოეგოს. ვაშაძის თქმით, ივანიშვილი საქართველოს მასშტაბით მილიონობით კვადრატული ტერიტორიის მფლობელია, თუმცა მის განვითარებაში ინვესტიცია არ ჩაუდია. ეს განცხადება ოპოზიციის წარმომადგენელმა ლაგუნა ვერეს ტერიტორიაზე გააკეთა, რომელიც ასევე ივანიშვილის საკუთრებაში თუმცა ვაშაძის თქმით გავერანებულია. ოპოზიცია ამბობს, რომ ქვეყნის ეკონომიკური განვითარების მთავარი პრობლემა სწორედ ივანიშვილია, რომლის გამოც არც ერთ უცხოელ ინვესტორს საქართველოში შემოსვლა აღარ სურს. 43 მილიონი კვადრატული მეტრი მიწა აქვს შეძენილი ერთ ლარად ამ ადამიანს და აი მაგალითად აბაშაში, სადაც უზარმაზარი ტერიტორიები შეიძინა, აბაშელებმა იციან, რომ არაფერი არ ხდება იქ და ერთი, ასე ვთქვათ, კაპიკი ინვესტიციაც კი არ ჩადებულა. მაგრამ გუშინ გამოვიდა და გვეუბნება, რომ წყალტუბოშიო უნდა ჩავდო უზარმაზარი ინვესტიციაო. მოდით კითხვა დავსვათ, რა არის მისი მიზანი, რატო აკეთებს ამ ყველაფერს? ერთ-ერთი რამ, შეინარჩუნოს ხელისუფლება და საარჩევნო სატყუარა დაგვიკიდოს ეხლა ჩვენ, რომ ვითომ რაღაცას ოდესმე გააკეთებ. რომ აიღოთ 2019 წლის პირველი ექვსი თვის მონაცემები, კატასტროფული კლება არის უცხოური ინვესტიციების. 2018 წელს წინა წელთან შედარებით კატასტროფულად შემცირდა. ყოველწლიურად ჩვენ უკან მივდივართ იმის გამო, რომ ივანიშვილი მართავს ქვეყანას. სარეაბილიტაციო პროექტების დაანონსება ამ კლიმატს ვერ შეცვლის სამწუხაროდ. თუმცა თუ კი რაიმეს გააკეთებს და ასე ვთქვათ რაიმე სიკეთეს შემატებს ქვეყანას, ხოდ კარგი იქნება, იმიტომ რომ 7 წლის განმავლობაში უკვე მერვე წელია ხოდ ზიანი მოაქვს ამ ქვეყნისთვის. შალვა ნათელაშვილი კი აფრთხილებს ყველას, ვინც ივანიშვილს წყალტუბოს კურორტის გადაცემაზე მოუწერს ხელს, რომ ხელისუფლების შეცვლისთანავე ციხეში წავლენ. მე ვაფრთხილებ წინასწარ ყველას, ვინც ხელს მოუწერს ამ შარაგზის ყაჩაღს აღნიშნული სიმდიდრის გადაცემაზე, რომ ხელისუფლების შეცვლისთანავე რა ზანმალე მოხდება, ყველა ხელმომწერი, ვინც აჩუქებს წყალტუბოს, ვინც აჩუქა აბასთუმანი, მწვანე კონცხი, დენდროპარკი, ბოტანიკური ბაღები თბილისსა და ბათუმში, იპოდრომი, ლაგუნავერე, თბილისი პანორამა, საღდრისი, ყველა ხელმომწერი თანამდებობის პირი წავა ციხეში, აგებს პასუხს და მერე უნდა იწყება ტირილი რეპრესიებზე, დევნასა და სხვა პოლიტიკურ სეგრეგაციას. ოპონენტებისგან განსხვავებით, ივანიშვილის მიერ წყალტუბოს აღორძინების გეგმას მიესალმებიან ხელისუფლებაში. ბატონ ბიძინა ივანიშვილის ინიციატივა არის ნამდვილად გარღვევა იმ თვალსაზრისით, რომ მთავრობები ვერ გაუმკლავდნენ დღემდე, მათ შორის ჩვენც ვერ გაუმკლავდით ბოლომდე იმ ამოცანას, რასაც ქვია წყალტუბოს ესეთი სისტემური მიდგომის მეშვეობით აღორძინება. ეხლა რა ფორმით მოხდება ეს, როგორ მოხდება, რა ვადებში და ასე შემდეგ, ეს არის ის დეტალები, რომელზეც ჩვენ რა თქმა უნდა ვიმუშავებთ. ეს ადამიანი ქველმოქმედების ფარგლებში ყოველგვარი სასყიდლის გარეშე ათარი რო რესურსული მხარე აიღოს თავის თავზე. ის გადაწყვეტილება, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ გუშინ ბიძინა ივანიშვილის მხრიდან, არის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც წყალტუბოსთვის, ასევე მთლიანად რეგიონისთვის და ჩვენი ქვეყანა მდიდარია ასეთი ადგილებით და ამ ყველაფერს ჭირდება მოვლა პატრონობა, ჭირდება გაკეთილშობილება და მე მხოლოდ და მხოლოდ მივესალმები ასეთი ნაბიჯების გადატანას. ბიძინა ივანიშვილმა გუშინ საზოგადოებას ვრცელი წერილით ამცნო, რომ იწყებს წყალტუბოს განვითარების პროექტს, რათა ეს ქალაქი რეგიონის ტურიზმის დედაქალაქად აქციოს. გადავწყვიტე წყალტუბოში გამოვისყიდო უკლებლივ ყველა 22 სასტუმრო, 9 აბანო და მოვახდინო მათი სრული რეაბილიტაცია. ნათქვამია წერილში.